Карга, тот. Тато, есть молодцы, рада. Тато, раучись. Тато, хатри-хатри, я Это обтхоле ари, я бойтан то. О, мареха, тема турат, хоть что-то. Хатри-хатри, я мара, молодцы, я молодцы. А, меме гоне, сакзо, не шнепзе, он его пара, кара. Кай, кай, да. Кай, да. Это обтхоле, молодцы, я. Тато, ихо, раучись, то. Лапара костура, хелс хуаргиш ли сидос. Да тут хатри хатри, мы это смотрим. Идос, да, что там? Чем их хатри ходит? Да, идос. Идос. Ак идос. Ки. Да тут. Да тут занди. Это смотрим, мы отсюда я дату. Ай расерч, ай расерч. Лапара кобс, раме самбобс. Та вы что из года ты чумат, хор агин. Кай, кай. Кай, схвата шор с минда гитхаро, первый стумарихан. Чего я сгадать сама, что Винц студия сейчас заносит, чем мой да. Трифти, да. Трифти. Дай, самое интересное, что могу я без сгау, что такие хочу, я хочу то чубо вид, ам сам что вырезал. Ну, дай мне салам наход, хо? Наход. Ага, это за мой да. Мы хуар ми пили. Погоди на меня. Погоди. Это мой да, не из Витацвар, да, кого я более зелит, а дата. Да, интересно, машинки у вас, Рогорц, если деви армасменевс, он не висуенев. Заинтересно, заинтересно идея. Чем я рад сам из формачи веру акцера идея смотрю. Они даро, то есть, там их мороды этот гаватут. Эс хоба кайя. Ки, эс кайя, аба идея у нас вот так. Идея ари эс эти могли. Тро, эртиан националур мазуровис практии ставишь домале. Сакре булош, Нико Хачирашвили, Гданис мажоритари. Хойци. Хода. Ну, реально, ратари суд дадзабуло баш су режиме, а суму шау сарац. Тот сатам хиару лебаро ше витано тра. Тот сата ше вилеро чумат гада уго тра ваца. Хо. Тара свакет. Гада уго. Чоби ял. Алло. Я. Нико рого рахар. Харгат. Тато вар месхишвили, Нико, рашуби. Я номер цвилека, будь шефкира кавату на бербовшем. Макс, рамоден мен номери. А что ты хочешь, амид гирето? Рашо бирого рахар. Нормально, да. Михаил Хин, асу сэр мит хар, да. Сада хар эхла. Чеха дра, Макс. Нико, имазе ари, чо не гада цема рога ушу, это автопилоты, хо гахсус, гданши. Гданис темазе, да. Ам дасак мэ би сентр зе ари, за ам бэври гамухма уреба, рекамен студияш, сул. Данис Темак, Дан Шияк, Дан Таншен ассоциировали, да, мои джоби, я ро, шент пара. Нико, сада харехла, рад гилзе харис. Бассейн зехтеви. Орицу тит мовал ма инстаг нахав карги, да гави яры. Мегобре босеги мовед, Дани, сацура у Аустан. Огом шене баре. Нахмас эс аузи, эхал нахот. Нико Хачирашвили да, эс чуэни мегобари истеба, тели гадагэвис периодчи. Пикро упро саинтересо икнеба, амити гадагэба. Асеро, нахот, аба. Амарджоба, мегобребо. Бато Нико Хачирашвили тан рак мосуле. Акунда идос. Бато Нико Хачирашвили. Аке, магла. Ибе взял, иде. Нико Рогора. Рогора. Аукна еха, бы рекавен, чон чебич. Рекавен, а им да сакме бисцем. Эсэ сапковали да. Эсэ ха тематура цамовидек. Майнц, ро, фокарги. Рауна гавакопи. Рада, да сакме бис, цензе гвирекавен. Сул систематив урат, так вы умные, да сак мы без гиар, гадам за дебис, профессионал центр. Поро зирит это транспортник, я бег зебис инженер бег. Су ама зегок за дебис туди я шида, а гуит храм ага зер теорию до сит вода. Маги зулара маг да профессионал. Чем их хотели? Гави ге моксен мара, там машин гада уйдет тики. А ну раик не бай, да сак мы без центр, я гавак. Раханак мы уйдет, а гахуре булим шене было бы, баре месяц робит храм. Гаишна гаихна сектембер. Ес раз.
თუ თემატურად უხდება რა. ეხა ამის ფონზე უნდა გავაკეთო. ა ხო. ა შანსი არ არის. რატო? შანსი არ არის დათო ეხა. აი ხათრი ხათ. გაუჭი. ამის ფონზე ხო განცხადება ხარ? გაუჭი, საგზაო ნიშანია ჩაულებრივი. მე რა წყინს რაღაცას მოგეტყვი რა. არა მაგ მაგის. კაი, კაი, ჩავწერე ხოლმე რა. ეს მოაცილი ამ დროს. რატო გაუჭი? ზებზე და იმაზე თუ არის ეს როგორ გასწორდები რა. არა, შანსი არ არის. მაგის გვერდზე ხა გეყოფა და სიჩულია ხო? რა მოხდა? შენ გებგეს ეს საფხობელი რამდენი ხანდიგი? რა. ხოდი მაგი მერე გავიარო რა ორი წუთი რა. ეს მომაცვილე ბიჭო რა დამიწენები რა. აი მე დავით გავამართ რა. ფიქრას მომაცვილე აქ. მე მიდგას გვერდი ჩემ ხوار გიდგას. როგორ შეუჩდი? აჰა, აქეთი დგას კარგი. ხო რაღაც სისერიოზულია ცოტა რა. მაგის ფონზე გადავიღო რა ეხლა. შენ მე გგონი მართლა მკვლევარი გახდი ამ მასში ექსპერტებში და სამგონი გრაო. გიდი რა დავიწყეთ. ნიკო, დიდი მადლობა რომ იღებ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში მნიშვნელოვანია და გვაინტერესებს ის თემები, რომლებზეც ჩვენ გვაწუხება სტუდიაში. ნუ გვაწუხება რა, გვიკავშირდებიან და გვეკითხებიან, ეს არის ძირითადად გადამზადების ცენტრი შენებარე. ეს არის საკმაოდ სერიოზული წინ გადადგმული ნაბიჯი დანის რაიონის და ზოგადად მთელი საქართველოს მასშტაბით, იმიტომ რომ აქ გაივლის ძალიან ბევრი ადამიანი გადამზადება სხვადასხვა ვიწრო სპეციალობებით. ის შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ძიმეშემდუღებლებზე, საუბრობთ აკერვა, ყავის ტექნოლოგია, ელექტრომექანიკოსები, ნებისმიერი სხვადასხვა ვიწრო სპეციალობით, სადაც ადამიანი გაიგებს გადამზადებას და გახდება გაცილებით უფრო ეგრეთ ვთქვათ, ესე ვთქვათ, ძირადღირებული კადრი თანამედროვე შრომის ბაზარზე. ეს გამომართვით რა. ბიჭო, ესე მომზადებლად ეხა არა ვარ საკამეროდ ჩაცმული და არც ის არა ვარ, რა ვთქვი რა. აი მეორე საკმარისია? არა, მეორე კითხვა. მეორე კითხვა. მომიწერ ტელეფონი რა. არავში თუ გირეკავს უკას. მეორე კითხვა გაქვს ესეთი. მეცა ვინ არის მართლა? ბატონო. გამარჯობა, თუ შეიძლება ესაუბრეთ პრეზიდენტს. ალიო. ნიკოლაშვილი მიკო. გამარჯობა. დაახლოებით როგორ მიდის საქმე? ნორმალურად, ნორმალურად. ო, რა ის რა ქვია? რა გიძე ხა შეიძლება? ეხლა რა უზირო შეძება და შეიძლება ყარიტერიტორია. ახლა ეხლა მან ხარ, დანჩ ხარ? რამდენი ხანი იქნება შეძახო? ნუ ბავშვები, ამდენ ფასოს შეძახები. ეს უცხოელებია ენაკ და მინდა რომ დაავთხოლებინო. მიდის მან სამშოები? კი, შენებლობის პროცესი ხო, სექტემბრამდე ხომ მოეწება და ხა ესენი რომ მოიყვანო მან და ვაჩიო ხო რა ქვია? არა, პრობლემა არის, საქმე გამოწოდებული. ის რა ქვია, რა ქენი ცე ეს ხა ახლა ჩამოსულები არიან და რაღაცები დაოთარიებინო. ჩექმები გაქვთ მან? ჩექმები და ბადე დამახვედი მან. ბადე იყოს ხო და ჩექმები და ბადე მეტი აფერა მე. ხო, რა 15 1 საათში მან ვიქნები. იბადო. ხო. კაი, მიდი აბა თქვენ. იბადო. ლერი, მოდი ხარ რა. ორი ფაქტორი გადამიდა შეხედულად. ორიანი გადამიდა. ვიდი გავარო. დურ ჩავიწერე, შუმი ჩავწერე. ა და მოიტანდა რამე ხოლობა და მოიტანდა. ბატონო, დიდი რა გადავდო. ა? არა, დავამთავრო საბარემ რა. მართლა არა. არა, დავამთავრო რა. რაღაცები შემეცვალა და აღარ მაქვს. ნიკო, ჯობია რომ დავამთავროთ ეხლა რა. რაღა დარჩა ერთი კითხვაა რა. დავამთავროთ რა. მოდი, ზეგმოდი რა, რა პრობლემაა? ახან მოვედით უკვე, არ ჯობია დღესო. მე კიდე წადი, მოდი, შენ მაინც არ გეცლება მე რა და. მოდი, ხა დღეს შემეცვალა გეგმები რა, აღარ მაგის ის და თორა დამიგერე. არა, ჩავწეროთ ჯობია ხა ინტერვიუ დავამთავროთ რა, ნიტო რა. აი, მაშინ იწავია გეგმა. ხო. რაღაცას დავალებით რა. ხომ შედობა? კი, კი. ამას რა დაკავშირებს? ეს ნამდვილად მომგონებს კონდეს. არ მინდა რა ლოგიკა, მოკლედ მითხარი ისინი რაღაც. დღეს არის დევანდელი დღე. აი, აკვა. დანის გზებზე რა ხდება, ეგეც ჩავწეროთ რა. ზოგადად ჩილა ორმოულები რაღაც საკითხები რა ხდება როგორ არის? გავქნა ვიცი რომ შეგჭამე მაგრამ არ ხსალია არასოდეს, ზოდეს ხსალია მიხსალი. აი მოკლედ გეტყვი და დავამთავრო. დაი. და ამას რაცო ებძვი რომ დავი. მოაცილე და ხო კარგი. დავდგავ რა უჩი. აი რა და ხო ხა გავბრაზე მასე გეუნები. რა არის ეხლა ეგ ეგეთი?
აი მეგონი რაღაცას მაიმუნებს. არა, არა, რა. წაიდე. თემატურად ხო ეს არის არა? რატო ერჩი ამას? მაინდა მაინც ამას უყურებ. ისა ჩეკლები უთხარი მართლა რა. იმაში არ ჩავიდეს ბაზარში, აი გადავიდეს იმასთან, როცა საფირიფიკა. სანადირო მაღაზია როა, ხო იქიდან გადმოიტანე. დაურეკე, დაურეკე. დაუთხრა შეიძლება ის ბადეს ფონდეს რა. რაღაც ეს ახლა ხოშულობაა. კი, კი, ნორმალურია. ა ზებზერობით შიდა კვარტალური გზა. რა შეიძლება ზებს გლდანის რაიონში თითქმის 80% არის დაგებული, დარჩენილი არის სადღაც 15-20% კუდები, სადარბაზოების შემოსასვლელები, თვითსახელაში კორპუსი უკანა მხარე. ამ წლის მანძილზე ჩვენ ვაგებთ 100000 კვადრატს და შემდეგში დაგვრჩება კიდევ სადღაც 180000 კვადრატი მთლიანად გლდანის რაიონში. სათევზაოც მიდი ხალები? ეს სათევზაოც მიდი ხარ თუ რა? სარვალი მომიტანა თუ? რატო მოდი რა მოგჩეთ რა ეს? აი რაღაცა მნიშვნელოვანი მაგრამ ანუმალაპარაკო ხელებს. ხომარა ესენი გვირეკავენ ძირითადად ეს ტრანსპორტიკები და გზების ინჟინერები და ესენი რა შეიცვალა საგზაო ინფრასტრუქტურა მათ შორის შუქნიშნები მათ შორის ძალიან ბევრი სხვა რაღაცა ის გამყოფი ზოლები ციმციმა შუქნიშნები დახაზვები შესანიშნავი ნიშნების დაყენება ჯარიმების გამკაცრება ყველაფერმა ამან ეხა ყველები შეხილში არ არის არის სიდაც ეხლა აქ რამდენი ადამიანი მუშაობს ამ წუთას ამ წუთას ეხლა ვეგეთქვი. აი აქა სადღაც რომ მოვაგროვო იქნება ერთი 50. 50 კაცი. იქით ხარეს რამდენი მუშაობს? იქით მეტი მუშაობს. იქ ჯესკოს რო დავუმატოთ ერთი 90-ამდეაო. ეხლა აქ მოვა ადამიანი რომელიც დასვავს მარტივ კითხვას. დიახ. ეხლა ვინ მოვა ამაგას არ ვიტყვი აზრია. დიდი ზომა მინდოდა, პატარაა ეს. პატარა არისო. ჭადი დიდები მოიტანეს ასრაფოდ. გადადი გოჩასთან და დიდი 48 ნომერი არ უშ ყველაზე დიდი რამე შეიძლება. ეხლა მოდიში რა, რაღაც შემოხალა გრაფიკული შეიძლება. ბატონო. ნიკაშვილი. რა ხდება რა? მომზადეთ ისინი? კი, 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 აგერო არის ეს ადგილზე ვარ, მე ყველაფერი გამზადებული მაქვს და. შედევრები წახალია. ჩექმე მოიტანე? ჩექმები მოიტანე. ო, ის რაფია? რაფერია? Алло. Цვანე. Цვანე, цვანე ჩეკებია? შავი ფერი არ გაქვს? ნუ რა წვიშოვე, цვანე ფერი არის. цვანე ფერია ჩეკები, ხო цვანე. ხო, შავი ფერი იმას ხენი ხა ეს უცხოელები არის. სამხედრო ფერი, სამხედრო ფერი. გაჟაჟა რაღაცები არ გვიდა ხა. ის საქმეა, ბადე იმას ხენი და მე ხო მოვიდა რა უკვე მომიქცე. ეს ბადე ბოდიშ ვიხდი, ბადე ვერ გავიგე. სამშენებლო ბადე ყოფილა რაღაც რკინის ბადე. შექმები ხო არ მან ჩავე. შექმები არის კი. ხო, ბადე თუ არ მოდიო შექმები. ბადე. შეიძლება თქო რაღაცა მოგოვი, რაღაცა მაიმუნებაა. ხო შეიძლება ჯერე გაწა. იმიტომ რაფორი ათებული ხარ. ხო შეიძლება ხო კარგად ხარ. მოგეცი ახლა მოკლე კომენტარი და წავალთ ჩვენს და რაღაცას მეშაყირები დამიჯერეთო. ჩექმები რაფერია, მწვანია, შავია. არის. ბადე. რაღაცა რაღაცა. საცობებზე მინდა რომ ვიაპარო დანიში. გამომართვია. ჯერ არ ხვდებოდი. ეხა მოვედი. აიცა, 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 აიცა. ეხა შაპირო. მაგარი მაჭამე სამათან მე მგონი. ჩავი ახლა ჩავი. ჩავი ახლა ჩავი. აი ესე გადავამოწმე. რა მნიშვნელობა აქვს ვინ მოდის თო? მე მგონი რაღაცა შეკვე გამიკეთა რა. დაიფ. დამშვიდობება ჩამწერა. ვითხარი ეხა პირდაპირ რა, მოიხსნი ამას. დამთავრე მივხვდი უკვე, არ არის ეხლა. ბატონო. ალიო. ბატონო. ბატონო. ნიკო. დიახ. ჩვენ თითქმის მოვედით და შე რა ქენცი? აი გამოვდივარ მე. არა, მომისმე ადმინისტრაციაში დარეკე. დიახ. და უთხარი რომ ეს რა ქვია მესხიშვის ჩააცვანე ის ისინი რა ქვია ჩექმები. და ეს ბადეც რა ვიცი რაღაცნაირად იმას ახლებს რა. ჩემი გიორგია ფაციც ნო. ჩემი ხვით ბეკავს ვიღაცებთან და რაღაცებს აკეთებს ერთადა რა რა ისა. მესხიშვილი.
მოდია, მოდია. ჩემირიგი. აი, ამდენი ფრიჟ ვაკაცებია. აი, გისიწვილია. აი, ამის ნერვები მაგ დათორებს. ოფლი გამდის ყველა კუთხიდან, ვერ ხედავ რა, მაგის შეშო.